Guys. როგორ ხართ, მეგობრებო? მე ვარ ტანჯირექს მაინ და მოკლედ ახლა შევიდეთ ჩემს RIP SMP-ზე და ეს თუნდა აი მაცა. Bro, wait. Fuck, what the fuck? Okay. Login. Login. Bro, wait. რაღაცას ჭედავს, აი. ახლა შემჩვა. ო, ეგეც ასე. FPS მაქვს 33, 63, 59, ნუ დაბალი FPS მაქვს. რატომღაც ესა. ხმის შიშხინისთვის გიხდით ძალიან დიდ ბოდიშს. მართლა ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით ხმის შიშხინისთვის, უბრალოდ არ ვიცი რატომ შიშხინებს ჩემი ხმა, როცა ვლაპარაკობ მიკროფონში. ანუ ცოტა პატია ეს და მეგობრებო, მოკლედ რა თქმა უნდა ვიძახი ამას ჯავა მოთამაშეებისთვის. გვაქვს RIP SMP-ზე შემოსვლის გათამაშება, მოკლედ იცი ჩემი ვით არის 6. გვაქვს RIP SMP-ზე შემოსვლის გათამაშება, მეგობრებო. დატრიალდება spin wheel-ი. ნუ წესები იქნება სტრიმზეც, ეხლაც ვიტყვი და იქნება სტრიმზეც, რომელიც და ალბათ გაისტრიმება ერთკვირიან არტ დეგებზე, სკოლიდან ერთკვირიან არტ დეგებზე, რომ გქონდეს აქ სათამაშო დრო გქონდეს, დიდებსაც შევიდნენ, შემოვიდნენ დაახლოებით ესე 15 წლამდე ბიჭებსაც, დიდებსაც, ნუ ვისაც გინდათ. Discord სერვერის ლინკი არის აღწერაში. და რა ვიცი, შეგიძლიათ შემოხვიდეთ და დღეს უნდა ვიპოვო sugarcane და ხმის შიშხინისთვის, მეგობრებო, ხმის შიშხინისთვის გიხდით დიდ ბოდიშს. ვეცდები მალე გამოვასწორო ეს ყველაფერი და ხმამ აღარ იშიშხინოს. ჩვენ გვაქვს ერთ ცალი მიწა, ოკეი. 1.5 ერთ ცალი მიწა. სად ვიპოვო ეხლა ჩვენი sugarcane? ხო, აი ჩვენი sugarcane-ც ვიპოვე. მშვენიერია sugar, ანუ ძაღლი ასე გაჯოხიაში დაიჭირეო, ეგრე მომივიდა ახლა. მოვჭარ ჩვენი sugarcane. ესე, მშვენიერია. ეს გამეპარა აქ. აბა ამას გავაკეთებ დაახლოებით 3. Sugarcane რამდენ ბლოკები ეზრდება? მე მგონი 3-ზე. კაროჩე, 3-ზე გავაკეთებ, რომ 3-ზე ეზრდება მოიჭერს. ოკეი, მოკლედ. დღეს ვაკეთებ sugarcane-ის ავტოფერმას, მეგობრებო, რა. ასევე მეგობრებო, sugarcane-ის გაკეთების ავტოფერმა დევს ჩემს არხზე, შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყუროთ. ობარე მამათ ვაჭმევ. შევიცად არის, ეგეთი. გადავიტანოთ ამათ ვაჭამოთ ბარე. 1 2 ოკეი. მშვენიერია. ხო, ეს უკვე გაიზარდა, ეხლა არა უკვე, ეხლა მოკლედ ეს ენდა. ანუ ეს ხო არა ვიღე და ეწყობა უკვე გაიზარდა, მშვენიერია. ჩემი ავტოფერმის ვიდეო ალბათ აღწერაში იქნება, არ ვიცი, ან დატოვებ, ან არ დატოვებ, რა ვიცი. მეგობრებო, მოკლედ. ოკეი. გამახსოვს. კაროჩე, თუ მაქვს საკმარისი ლუთი, აი ეგ მაინტერესებს ეხა ჩემი რედსტონები, მეგობრებო, 22 ცალი რედსტონი, არ ვიცი სად არის, მე მგონი შესჩერდებს. აი, გივე ძაღლოკაც. ანჯექსმენი, ისა. Redstone. 22. აი, 22 ჩემი 22 რედსტონი დავიბრუნე, მეგობრებო, უკან. ეხა მე მაინტერესებს პისტონის რესიპი. კინა მაქვს. ხე ერთ ცალი მაქვს, კაი წავიდეთ მოჭრათ მაშინ. მაგრამ იქ ვიჭრი ხეს, როცა გაფუჭებული PKX-ი, ანუ გაფუჭებული AX-ი მაქვს. ჯანდაბა, მეგობრებო, ჯანდაბა. მეგობრებო, ხეებს მოჭრა და გიბრუნდებით. გიბრუნდით, მეგობრებო, მოკლედ ეხა მოვჭრათ ხეები. კიდევ ერთხელ ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი ხმის შიშხინისთვის და მოკლედ ეხა წავიდეთ. ამას გავაკეთებ ალბათ 1 1 2 3 4, ანუ 4 იმას რომ თითოზე 3, ანუ 1 2 3 4 და ესე ან 4, ან იყოს მოდი 6-ზე გავაკეთებ რა. ანუ აი აქედან დავიწყებ. აქ არ გავასწოროთ. მაგრამ ჯერ უნდა დავიძინოთ, თორემ მოვლენ მონსტრები, ზომბები და ნუ ზომბები არ მეშინია, იმიტომ რომ Stone X-ი მაქვს. შემიძლია easy kill-ები ავიღო ზომბებისგან, მაგრამ თამშია და მაგიტო მიზეზი რომ სახლში შევდივარ. ჩანდა აწელავდა ეს პლუგინები, არ ვიცი. ოკეი. აბა მოდი მივხედოთ ჩვენს შიფებს. პატარა შიფი. მოდი, ეხა იცი რა ვქნათ, ესენი ეს გაიზარდოს და მერე ორ-ორზე შევაჯვარებ, ანუ ორ ცოტა შევაჯვარებ, ორ ცოტა შევაჯვარებ. ეხა კი შევიდეთ სახლში და დავიძინოთ. აუ ბიჭო! ესე ძლივ. დრობინგი დარჩა 122. ვაუ, ნაის. ნებისმიერი ხეა კარგი, ნებისმიერი ხე მაწყობს, იმიტომ რომ ფისთონებს ვაკეთებ და მარა. ნუ ოყუდი მეჩემნია. ალბათ ჩემს სახლს ეტყობა რომ ოყუდი მეჩემნია ხებს. ანუ ტოლი ეს არის და ჭერიც ეს არის. ოკეი. აქ ეს არის. ოკეი, ჩვენ მინდა ეხა ფისტონი. 6 არის პისტონი. აუ ბიჭო, ხეები, აუ, გადავსამუშავებელი ხეები მაქვს ვინმე. უცებ გადავამუშავეთ. და ეხა პისტონს მეგონი პისტონ. და იმას რა ქვია? მეგობრებო, უცებ ეწვდით აუ, ერთი ცალი გაკეთე დაძმო. აუ, ამას რა ქვია? მოდი ხუთ ცალს გავაკეთებ. ბუმ. ბუმ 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 ბუმ. ამის სახელი ანუ მაინც ვერ გამომღამე. ობსერვერი მინდა, ობსერვერი. ობსერვერი. ობსერვერი არის მეგობრებო. აი ობსერვერი, აქ რა ქვია ობსერვერი. მეგობრებო, მაპატიეთ, რომ ვიღებ ობსერვერებს ჩეთით, მაგრამ ანუ ისე ვერ ვიპოვე, ანუ არ ვერ ვაკეთებ, ვერ ქრავთავ და ისევ გადავალ ნორში, უბრალოდ მაპატიეთ წეღან, უბრალოდ ვერ ვიპოვე ობსერვერი, როგორ უნდა გავანაკეთებინა და მაგიტომაც ავიღებ. ეხა, ჩვენი რევით გვჭირდება, ესე იგი, მიწა მეგობრებო, რა თქმა უნდა, ობსერვერი და პისტონი. ძალიან მარტივი ამის გაკეთება და ბლოკები, რა თქმა უნდა. და ბლოკები, რა ვიხარ, რა ბლოკები ვიხარ. ნუ, რადგანაც 40 ცალი, 40 და სტაკი და 38 ეს მაქვს. ეხა გავიდეთ გარეთ და გავაკეთებთ ჩვენი ფერა. 1 2 3 4 1 2 3 4 5 იცი რამდენია? 1 2 3 4 5 6 აი აქ უნდა დაიწეროთ. ოკეი, ესე მშვენიერია. მაგრამ ესეთი რომ აღარ მივანე და აი ნახო აღარ მინდა. მშვენიერია. კაი. პირველ რიგში აქ ვასხავთ წყალს, მერე წყალს ვაკეთებთ ისევ ტაბლიდან. ტვინის ბურღვა მეგობრებო. რა თქმა უნდა მეგობრებო, SMP-ის წესებში აკრძალულია ერთმანეთის ბაზების გრიფინგი. თუ ერთმანეთის ბაზებს დააგრიფებთ, დაგედებათ სერვერზე warning, დაგედებათ SMP-ში warning. Warning ნიშნავს იმას, რომ რაღაც მოვალეობებს, რაღაცებს ვერ შეძლებთ, რაღაცების გაკეთებას ვერ შეძლებთ. SMP-ში. მოდი ანუ ეს მერე დავთესავ და ეხა მოვტეხოთ. ჯერ არ გვინდა, ჯერ გავაკეთოთ ყველაფერი, როგორც უნდა იყოს და ისე როგორც უნდა იყოს. 1 ესე. იმდენ გაქვაწყობთ. ამებს თან ამ ვიდეოში ტუტორიალი, ანუ YouTube-ზეც დევს, ჩემი არხზეც დევს და შეგიძლიათ აქაც უცებ პატარა ტუტორიალს უყუროთ. პატარა ტუტორიალი, როგორ ავაშენოთ ეს. მე მინდა ეხლა რომ გავაკეთო 6 ბლოკზე და გავაკეთებ 6 ბლოკზე. მაგაში არანაირი პრობლემა არ არის. მერე, აი ესე გავაკეთებთ უკნიდან და ჩავიკუზებ, ანუ ეს უნდა გავაკეთოთ ისე რომ უყურებდეს აი იმ იქითან მხარეს უნდა იყურებოდეს რა. სახე, აი ეს სახე ხო აქ ამ ობსერვერს რა და უნდა იყურებოდეს აქეთ ეს ობსერვერი. შემდეგ აქ ვალაგებთ როგორც მახსოვს რედსტოუნებს. ხო? ხო, ხო. შემდეგ აქ ვალაგებთ ესე ბლოკებს. აუ ბიჭო. აუ. ეს იმენა აი აქ უნდა მედოს რა. უფ, წაიღო ტვინი. კაი, 1 2 3 5 ეს. შვენიალურია. შანტაბა დებილი ვარ. გლასებიც მინდა ამისთვის და გლასები სად ვიშოვო? ეს შეგიძლიათ მეგობრებო დაფაროთ მერე თუ არ გინდათ რომ ვიღაცამ დაინახოს, ესე რა უკანიდან, სიგნალს ამოვაშენებ ახლა. ნახეთ ესე გვერდებიდანაც. ესე, შენი. უბრალოდ აქ როგორ ანუ კარგად არ მახსოვს ამას როგორ ვაკეთებ, ანუ იზრდება არ მახსოვს და უბრალოდ ტუტორიალს უნდა ვუყურო, ჩემს ტუტორიალს უნდა ვუყურო მეგობრებო. იმიტომ რომ ცოტა დამავიწყდა მას. მეგობრებო, ამის გაკეთება და მოკლედ ანუ ოი, სად გავ იმას ეგ ესე სად გავ და ეს ამოვაშენოთ. როგორც მახსოვს, აქ ესე ბლოკებია. აუ, რა ოქენი ძმა. აქ ეხა წყალი უნდა დავაშრო ესე. წყალი უნდა ჩამესხა აი უკან რა. ანუ ამ იმის შინაარსი არის ის. აქ უნდა ესხას წყალი მეგობრებო რა და აქ უნდა იყოს დიფთი. აი აქ უნდა იყოს დიფთი. ანუ აქ უნდა იყოს ესე დიფთი რა. მოდი უცებ ჩემ ფენიდან ავიღებ მეგობრებო წყალს. აუ აქ ოკეი. ეს უკნიდან ძალიან ჩანს. მეგობრებო, ეხლა გიხსნით როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ჩვენი მექანიზმი სწორად. უი, დამავიწყდა ერთი რაღაცა, ჰოპერები არ მაქვს და ანუ როგორ ვაკეთები ჰოპერების გარეშე? არ ვიცი როგორ ვაკეთებ ჰოპერების გარეშე ამას. ოკეი, მე ეს მაგარი ვარ. ძალიან ჭკვიანი ვარ. ჭკვიანესი ვარ. არც ქვიშა არ მაქვს და ქვიშის მოსაპოვებელი მაქვს. არც ჰოპერები, არც ქვიშა, არაფერი და ვაკეთებ sugarcane ფერმას. მაგარი ვარ. ხმის შიშხინისთვის კიდევ ერთხელ ვეხთებოდი, სულ მეშვიდეთ მომიხადებოდი ხმის შიშხინისთვის მეგობრებო, მართლა იქ ბოდიშს ვეხთი და სად დავდე ეს წყალი ის არ ვიცი. დავდო წყალი აქ. აქედან მე გავიღებ. აი აქ უნდა დავდო წყალი. მე ანუ აქ დარჩება ესე და მოკლედ რა. ოკეი, გადავჭით, სერვერს გადავჭით. ნუ მაინც კი ინვენტორი გვაქვს სერვერზე, თუ ვიღაცა არ დაგაგრიფებთ, შეგიძლიათ განაცხადოთ Discord სერვერზე. Discord სერვერში არის ესეთი ჩანელი, განცხადებები და იქ განაცხადებთ თუ ვინმე მოგკლავთ. და შემდეგ მას ადმინისტრაცია, ანუ ან მე, ან დეველოპერი, ან მოდერატორი მიხედავს. ანუ ის კი ვერ შევამჩნიე რომ შია. ესეც ასე, მეგობრებო, ეხლა ვაკეთებთ ესეთ პატარა რაღაცას. პატარა მექანიზმისავით რა. ესე იგი, აქ ისე ჩავალთ. რადგანაც აი აქ, ნახეთ, აი აქ იქნება ჩვენი ისინი დაქცილი, ხო ესე. მაგას აი ზუსტად მეყო, მაგრამ აი აქ ეს გადაფარვა აღარ მეყო. მაპატიეთ მეგობრებო პატარა ჩათისთვის cobblestone 32. ოკეი, არაფერი დაგინახავთ მეგობრებო, საერთოდ არაფერი დაგინახიათ. ნახეთ, აი აქ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. აი აქ ესე მშვენიერია, უმშვენიესი. ესე იგი, მაგრამ აქ მომიწევს ამის გაკეთება, ესე ჩავთხარო აქ. და აქ ესე მომიწევს ამის გაკეთება, ოკეი. მშვენიერი, მართლაც. დავიტოვეთ ეხლა, დავიძინეთ და გავაგრძელეთ შემდეგ ისევ გაკეთება. ხეები მაქვს საკმარისი, კი. ეს უნდა მეყოს 20 ჩესტის და ხუთების გასაკეთებლად. თუ არ მეხა და გადავალ. მეგობრებო, მაპატიეთ, game mode უნდა ვიხმარო, მართლა აი ძალიან ბოდის ვუხდი, მაგრამ უბრალოდ საკმარისი მატერიალები არ მაქვს და მართლა მაპატიეთ რა. ჰოპერი მინდა ორი ცალი. ორი ცალი ჰოპერი. არა, ორი ცალი არ მინდა კაცო. 6 ბლოკზე მაქვს, ანუ კიდე 4 ცალი მინდა. 2 3 4. მშვენიერია. და მინდა ჩესტი ორი ცალი, აი ესეც ასე. მშვენიერია. ეხლა წავედით. და გლასი მინდა, გლასი, გლას პენებით არ მინდა რომ გავაკეთო. მინდა რომ პროსტა გლასით გავაკეთო. აი ეს. სამი ცალი გრაველი არაფერია ეს მინდა გადავამაგრებ. მოკლედ. ესეც ასე. ეხლა განახეთ მეგობრებო რატო ვაკეთებ ამას ესე. ანუ აქ დავდგათ ორ ჩესტს. 1 და 2, ხო? შემდეგ შევთავთ ესე. მერე 1, ამას უკვე შევშდება. და ესეც ამას უკვე შევშდება. ნახეთ, ესე და ოპ, ესეც ამას უკვე შევშდება. ეხლა ამას ამოაყავს ახლა კითხავ, ესე და ამოიცო, ხო? აქეთ აღარ არის. აქეთაც გავხეთო ბლოკს. ოპაც და ოპაც. მექანიზმი ძალიან ადვილია გასაკეთებლად. ძალიან კარგი. შეგიძლიათ აქ თუ გინდათ, ნუ ეხლა მე ამას შევცვლი და გავაკეთებ. ამას ესე სწორად გავაკეთებ, იმიტომ რომ ესე უკეთესად ჩანს ესე. ეს ხაზი რო ესე სულ სწორია, უფრო ლამაზად ჩანს. ნახეთ, ამას გავაკეთებ, ეხლა მე მინდა რომ ეს გავალამაზო. გავაკეთებ ამას ესე. და ეს მშვენიერი. უმშვენიერესი. შემდეგ აქ ესე დავტოვებთ ამას და აქ ესე გავაკეთებთ მეგობრებო ამას, ესე. ახლა ზედმეტად დაგწოქენ ამის გაკეთებით. ესეც ასე ჩვენი აუტო sugarcane ფერმა დასრულებულია, როცა ეს გაიზრდება, ეს ამას მოჭრის და მშვენიერია, იქნება ასე კარგად. როცა ეს გაიზრდება ორ ბლოკზე, ანუ როცა ეს გაიზრდება ამაზე, ესენი გადავყარო, ახლა იმიტომ რომ გავაკეთე და შეიძლება რომ მე ჩეთერობიდან რჩება ესენი და ასე არ გადავყარ. და გადავალ ისევ game mode 0-ში. ნახეთ მეგობრებო, ანუ ეს როცა გაიზრდება ორ ბლოკზე, ეს ისინი მაშინვე მოიჭრება და წესთან უნდა ჩაიყაროს, იმიტომ რომ აქ შეიძლება. აქ შეიძლება. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი ავტოფერმაც გავაკეთეთ, ჩვენი შიფები გაიზარდნენ, გაიზარდა ის შიფიც. მე ჩავიდე ხა. 2 და ესეც თქვენ. ოპა. ეს გავზარდოთ, გაიზარდე ძმა, რამდენი გინდა თო? ჩემი ჭამა მთელი გაიზარდე ბიჭო. ჩემი ძმა, აუ, ჩემი ჭამა ნახევარი. ნახევარი რა მთელი ჩემი ჭამა. მთელი ჩემი მოსავალი შეჭამა. მეგობრებო, მოკლედ ამასაც ვცდებ დავკრიფავ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ერთ კვირა ნაროდებებზე, ანუ 8 მარტიდან 15 მარტის ჩათვლით იქნება გათამაშება, მეგობრებო, გათამაშება იქნება. გათამაშდება ჩვენს რიპესემპიზე შემოსვლა. თუ აქ შემოსვლა გნებავთ, ძალიან მარტივი წესია. მოდი, მე ვიცი რამას გავაკეთებ, ეს ბლოკა, ვიცი. ეს რა არ ვიცი. ოკეი. მოკლედ თუ გინდათ რიპესემპიზე შემოსვლა, მეგობრებო, საჭიროა იყოთ გაწევრიანებული ჩვენს Discord სერვერში, რომელიც იქნება ვიდეოს აღწერაში, მეგობრებო, მოდი ცოტა ახლოს ვილაპარაკებ, იმიტომ რომ აქედან ჩემი ხმა ცუდად ისმის. უნდა გაწევრიანდეთ ჩვენ Discord სერვერში. შემდეგ დაწეროთ, გთხოვთ ჩამიგდეთ სერვერის IP, ანუ თუ თქვენ იქნებით გამარჯვებული spin wheel-ში, რომელიც გამოვლინდება სტრიმზე, იმისთვის რომ შეერთოთ გათამაშებაში, საჭიროა იყოთ ჩვენს Discord სერვერში შემოსულები. გქონდეთ Java Edition Minecraft-ი და თამაშობდეთ 1.12.2 ვერსიას. და შემდეგ როცა თუ თქვენ თამაშობთ, ანუ თუ თქვენ თამაშობთ რა, თუ გნებავთ აქ შემოსვლა, უნდა ითამაშოთ 1.12.2 ვერსია. და გათამაშებაში თუ გაიმარჯვებთ Discord სერვერში და დაჯდებთ უბრალოდ voice-ში, გადაგაგდებთ RipSMP chat-ში, RipSMP-ის voice chat-ში, ანუ უბრალოდ დაჯდებით voice-ში, ვინც გამარჯვებული იქნება, დაჯდებით voice-ში. და გადაგაგდებთ ჩვენ RipSMP-ში, გეტყვით SMP-ს ID, სახელს, რა უნდა დააწეროთ სახელი, ნუ RipSMP-ის სახელი მეგობრებო, ეხა განახებთ რა არის. აი, RipSMP ამას დააწერთ. და ნუ IP-საც გაიგებთ თვითონ Discord, როდესაც შემოხვალთ Discord-ში. და დღეისთვის კი სულ ეს იყო, ნახვამდის.